BMG ეკონომიკური ზრდის ივნისის მაჩვენებელი ცნობილია თელარა გელანტია დეტალებით და ფინანსთა მინისტრის მოადგილე ნიკოლოზ გაგუა შეფასებებით საქმის კურსში. რა შედეგები მოუტანა კაფე-ბარებსა და რესტორნებს თამბაქოს მოხმარებაზე გამკაცრებულმა კონტროლმა საქმის კურსი ბიზნესის ინტერესებსა და რეგულაციების გავლენის შეფასებას გაგაცნობთ. შუადღემშვიდობის საქმის კურსი იწყებს თქვენთვის პირდაპირ ეთერში მუშაობას, რომელსაც დავით ჯალაღონია და ბექა ბაციკაძე გაუძღვებით. მოგესალმებით, გიყურებთ ტელეპირველზე და გვისმენთ ჩვენი პარტნიორი რადიოების თბილისის და ჰერეთის ეთერში FM 93-ზე და 5-ზე 102-სა და 8-ზე. 4%-ით გაზრდილი ეკონომიკა ივნისში საქსტატმა ეკონომიკური ზრდის წინასწარი მაჩვენებლები გამოაქვეყნა, რომლის თანახმად 6 თვეში საქართველოს ეკონომიკა 5.7%-ით გაიზარდა, ხოლო მეორე კვარტალში საშუალო ზრდამ შეადგინა 6%. თელარა გელანტია გაეცნო სტატისტიკურ ინფორმაციას და პირდაპირ ეთერში შემოგვიერთდება თელარა შუადღემშვიდობის მაისში 7.5%-იანი ეკონომიკური ზრდის შედეგად 4% დიდად არ მოგვეწონა, მიუხედავად იმისა, რომ ეკონომიკური ზრდა წინა წლის ანალოგიურ პერიოდს ტარდება ხოლმე. შუადღემშვიდობის კიდევ ერთხელ დიახ მართალი ხარ, თუმცა საინტერესოა გავიხსენოთ ოცნების გაფორმებული თავმჯდომარის ბიძინა ივანიშვილის ინტერვიუ საზოგადოებრივ მაუწყებელთან, სადაც მან მაისში დაფიქსირებული 7.5%-იანი ეკონომიკური ზრდის მიზეზები განმარტა და თქვა, რომ ეკონომიკური ზრდა პირდაპირ არ უკავშირდება ყოფილ პრემიერს გიორგი კვირიკაშვილს. მიზეზებს შორის კი ივანიშვილმა თავისუფალი ვაჭრობის შეთანხმებები დაასახელა, სადაც ასევე მისი აზრით კვირიკაშვილის წვლილი არ იყო. თუ ბიძინა ივანიშვილის არგუმენტებს ვირწმუნებთ, უცნაურია, რატომ არ გაგრძელდა ისევ მაღალი ზრდა. რეალურად ამაზე ფინანსთა მინისტრის მოადგილე, როგორც ვიცი, რამდენიმე წუთში უპასუხებს საქმის კურსის კითხვებს. მოკლედ, ერთი თვე დიდად თითქოს არაფერს წყვეტს. კარგია, რომ 6 თვეში ეკონომიკა საშუალოდ 5.7%-ით გაიზარდა, მაგრამ როგორც გრაფიკაზე ხედავს ახლა მაყურებელი, მეორე კვარტალში ყველაზე დაბალი ზრდა დაფიქსირდა ივნისში. ისე გასული წლის ივნისში ეკონომიკური ზრდა იყო 4.6%. თელარა ამ ფონზე რომელ დარგებში გაიზარდა ეკონომიკა ყველაზე მეტად საანგარიშო პერიოდში? დათო საქსტატის წინასწარი შეფასებებით 2018 წლის ივნისში წინა წლის შესაბამის პერიოდთან შედარებით მნიშვნელოვანი ზრდა შეინიშნებოდა ტრანსპორტის, სასტუმროებისა და რესტორნების, საფინანსო საქმიანობის და ვაჭრობის დარგებში. ეკონომიკურ ზრდაში თავისი წვლილი და საკმაოდ მნიშვნელოვანი, რა თქმა უნდა, საგარეო ვაჭრობას აქვს. მაყურებელს შევახსენოთ, რომ 6 თვეში ექსპორტი გაიზარდა 28.5%-ით. რაც შეეხება დღე-დღეს გადამხდელი საწარმოების, ბრუნვების და ახალი საწარმოების სტატისტიკას, რომელსაც ეყრდნობა საქსტატი ყოველთვიური ეკონომიკური ზრდის ტემპის შეფასებისას, მონაცემები აჩვენებენ, რომ ივნისში 3.971 ახალი საწარმო დარეგისტრირდა დაახლოებით 500-ით ნაკლები ვიდრე შარშან ივნისში. შესაბამისად, ახლა დარეგისტრირებულ საწარმოთა რაოდენობის ცვლილებამ წინა წლის შესაბამის თვესთან შედარებით შეადგინა 11.2% მინუსით. ეკონომიკური ზრდის წინასწარი შეფასებისას გამოყენებული დღე-დღეს გადამხდელ საწარმოთა ბრუნვის ზრდა წინა წლის ივნისთან შედარებით კი იყო 10.7%, რაც არის ყველაზე დაბალი მაჩვენებელი მიმდინარე წლის განმავლობაში. როგორც ეკრანზე ხედავს ახლა მაყურებელი, მხოლოდ იანვარში იყო 11%, შემდეგ თვეებში კი უფრო მაღალი. ყველაზე მაღალი კი მაისში იყო 18%-მდე, როგორც ხედავს. ხო, რაც დაეთყო კიდეც ეკონომიკურ ზრდას მაისში, რომელიც კიდევ ერთხელ ვთქვათ, რომ 7.5% იყო, კიდევ რამის დამატება თუ გსურთ თელარა გისურვებთ. ასე აბექა გეთანხმებით და ბოლოს ფისკალურ მონაცემებსაც რომ შევხედოთ, უნდა აღინიშნოს, რომ ივნისში ბიუჯეტის ხარჯები და შემოსავლები თანაბრად იყო, მაგრამ თუ ბიუჯეტის 6 თვის შესრულებას ვნახავთ, გადასახდელების, ანუ ხარჯების გეგმა შესრულდა 95.1%-ით, ხოლო შემოსავლების გეგმა კი გადაჭარბებით 105.2%-ით. თუმცა უნდა აღინიშნოს, რომ ჩამორჩენა საგარეო ვალის, მათ შორის გრძელვადიანი საინვესტიციო კრედიტების ნაწილში, კერძოდ საგარეო ვალის გეგმა წლის პირველ ნახევარში 75.1%-ით შესრულდა, უშუალოდ საინვესტიციო კრედიტების სახით კი 6 თვეში ბიუჯეტში 363 მილიონი ლარი უნდა ჩამორიცხულიყო, მაგრამ ჩამორიცხა 255 მილიონი. ანუ გეგმის 70%.
როგორც ჩანს, პრობლემები შეინიშნება. ნახოთ, რაც მოახერხებს ახალი პრემიერი თავის ახალ ეკონომიკურ გუნდთან ერთად და დაეწევიან თუ არა წლიურ გეგმას. დიდი მადლობა თელორ გილანტიას, რომელმაც ივნისისთვის ეკონომიკური მაჩვენებლები გაგვაცნო. რამდენიმე წუთში ნიკოლოზ გაგუა, ფინანსთა მინისტრის მოადგილე უპასუხებს საქმის კურსის შეკითხვებს და სწორედ ის ჩაგვაყენებს საქმის კურსში რა კითხვების პრინციპში თელარამაც დასვა თავის ჩართვის დროს. და ვაგრძელებთ მანამდე გამოშვებას დეპოზიტების დაზღვევის სისტემის ამოქმედებიდან 7 თვეში დეპოზიტების დაზღვევის სააგენტო აზერბაიჯანის საერთაშორისო ბანკის საქართველოს კლიენტებისთვის სადაზღვევო შემთხვევებისთვის გათვალისწინებული თანხის გაცემას იწყებს. სააგენტო პროცესში მას შემდეგ ჩაერთო, რაც ბანკმა საქართველოს ბაზრის დატოვების გადაწყვეტილება მიიღო. რა პროცედურებთან არის დაკავშირებული დეპოზიტების ანაზღაურების სისტემა? სალომე მეცხვარიშვილი არ ყოფდა ამ საკითხს და ახლა პირდაპირ ეთერში გაგვაცნობს. სალომე, მოგესალმებით გის. მოგესალმებით. დეპოზიტების დაზღვევის სისტემა დეპოზიტორების დაცვის აპრობირებული მეთოდია, რომელიც უზრუნველყოფს დეპოზიტების გარანტირებულად ანაზღაურებას იმ შემთხვევაში, როდესაც ბანკი ცხადდება გაკოტრებულად ტოვებს ბაზარს და ასე შემდეგ. ანუ პირი, რომელიც თანხას ბანკში ინახავდა, გარანტირებულია, რომ 5000 ლარამდე დეპოზიტს თუ ბანკი არადეპოზიტების დაზღვევის სააგენტო აანაზღაურებს. ამ კონკრეტულ შემთხვევაშიც მსგავს საკითხთან გვაქვს საქმე. ქართულ ბაზარს აზერბაიჯანის საერთაშორისო ბანკი ტოვებს. ლიცენზია ბანკს 25 ივლისს გაუქმდა. აზერბაიჯანის საერთაშორისო ბანკი საქართველოს გაუქმდა. საბანკო საქმიანობის ლიცენზია და შესაბამისად ბანკი ლიკვიდაციის რეჟიმში გადავიდა. ლიკვიდაციის პროცესში აზერბაიჯანის საერთაშორისო ბანკი საქართველოს არასაბანკო საქმიანობის საზოგადოებად გარდაიქმნება. საქართველოს ეროვნული ბანკის შეფასებით აღნიშნული პროცესები შემდგომ სრულად დაკმაყოფილდება ბანკში დარჩენილ კრედიტორთა, პირველ რიგში კი დეპოზიტართა მოთხოვნები. დეპოზიტების დაზღვევის სისტემის შესახებ საქართველოს კანონის მიხედვით დაზღვეული დეპოზიტების მისაღებად დეპოზიტარებმა უნდა მიმართონ დეპოზიტების დაზღვევის სააგენტოს. შედეგად მას შემდეგ, რაც ეროვნულმა ბანკმა აზერბაიჯანის საერთაშორისო ბანკს ლიცენზია გაუქმა, დეპოზიტარების დაკმაყოფილების პროცესში დეპოზიტების დაზღვევის სააგენტო ჩაერთო, რომელიც ვალდებულია 5000 ლარამდე დეპოზიტების მფლობელებს თანხა აუნაზღაუროს. ასეთი კი სულ 34 დეპოზიტარი აღმოჩნდა, რომელსაც თანხის მიღების შესაძლებლობა ლიბერთი ბანკის ფილიალებში შეუძლიათ. ეს იმის გათვალისწინებით ასეთი დეპოზიტორი ამ ეტაპზე არის 34, სულ მათი უმრავლესობა საქართველოს მოქალაქეები არ არიან. ძირითადად აზერბაიჯანის, ასევე ირანის და თურქეთის მოქალაქეები. გვყავს საქართველოს 9 მოქალაქე. თანხების გაცემა დაიწყო უკვე დღეიდან ლიბერთი ბანკის ნებისმიერ ფილიალში ქვეყნის მასშტაბით. დეპოზიტორს შეუძლია წარმოადგინოს პირადობის დამადასტურებელი დოკუმენტი და მიიღოს კუთვნილი თანხა. სააგენტოსგან თანხის მოთხოვნის უფლება დეპოზიტორს უნარჩუნდება 3 წლის განმავლობაში. 3 წლის შემდეგ ეგრეთ წოდებული მოუკითხავი თანხები უკვე მიემართება ეროვნული ბანკის შესაბამის ანგარიშზე. კითხვაზე რატომ შეირჩა დეპოზიტების მისაღებად ლიბერთი ბანკი დეპოზიტების დაზღვევის სისტემაში აცხადებენ, რომ ყოველ კონკრეტულ შემთხვევაზე ინდივიდუალური პარტნიორის შერჩევა ხდება, რომელსაც დეპოზიტების დაზღვევის სააგენტო შესაბამის მოთხოვნებს გაუგზავნის. რატომ მისტუმრებს დეპოზიტების დაზღვევის სააგენტო ისეთ შემთხვევაში, როდესაც ბანკს გაკოტრების პრობლემა არ უდგას. სააგენტოში განმარტავენ, რომ პროცედურა არ იცნობს განსხვავებას, ანუ არ აქვს მნიშვნელობა ბანკი კოტრდება თუ საკუთარი სურვილით ტოვებს ქვეყანას, დეპოზიტებს აანაზღაურებს დეპოზიტების სააგენტო. ნებისმიერი ბანკის ლიკვიდაციის პროცესის დაწყებისთანავე დგება სადაზღვეო შემთხვევა. შესაბამისად, ჩვენ სააგენტოს უდგება ვალდებულება, რომ გაისტუმროს 5000 ლარამდე დეპოზიტები. ამის შემდეგ ის თანხა, რომელსაც ჯამურად სააგენტო ანაზღაურებს დეპოზიტების დაზღვევის ფონდიდან, უკვე არის ლიკვიდაციის პროცესში მყოფი ბანკის ვალდებულება, რომ აანაზღაუროს და ფონდს უკან ეს თანხა დაუბრუნოს. უკვე გულისხმობ ამ შემთხვევაში ეს იქნება აზერბაიჯანის საერთაშორისო ბანკის საქართველოს. რასაკვირველია ის თანხა, რასაც ჩვენ ამ სადაზღვეო შემთხვევაზე გავწევთ, ბანკი ამ თანხას აბრუნებს დეპოზიტების დაზღვევის ფონდში. შეგახსენებთ, რომ მიმდინარე წლის იანვრიდან ყველა დეპოზიტი დაზღვეული ავტომატურად დაზღვევის თანხას იხდიან არა დეპოზიტარები, არამედ ბანკები. დაზღვეულია ფიზიკური პირების დეპოზიტები 5000 ლარის ფარგლებში თითოეული დეპოზიტორისთვის თითოეულ ბანკში. ამაზე მეტი თანხა დეპოზიტარს არ აუნაზღაურდება. ბანკების მიერ გადახდილი სადაზღვევო შენატანები აკუმულირდება დეპოზიტების დაზღვევის ფონდში. აღნიშნული ფონდიდან ხდება დეპოზიტორების ანაზღაურება სადაზღვევო შემთხვევის დადგომისას. არასამთავრობო ორგანიზაცია, საზოგადოება და ბანკებში ფიქრობენ, რომ
საქართველოში საბანკო სისტემა მდგრადია და მსგავსი სააგენტოს შექმნის აუცილებლობა არ არსებობდა. გიორგი კეპულაძე ფიქრობს, რომ სააგენტომ აქცენტი უფრო საგანმანათლებლო მიმართულებაზე უნდა გააკეთოს. მნიშვნელოვანი აუცილებლობა ამის არ არსებობდა ჩემი აზრით, რადგან ძალიან დიდი ხანია საქართველოში არ გაკოტრებულა არც ერთი ბანკი, რომელსაც დაეტოვებინოს თქვათ მიანაბრეები, ისე რომ მათთვის არ დაებრუნებინოს თანხა. ეს პრობლემა მე მგონი ჩვენ ქვეყანაში რაც შეეხება კომერციულ ბანკებს გადაჭრილი იყო, თუმცა რახან იყო ვალდებულება ასეთი სისტემა უნდა შექმნილიყო და აზღვევა ზოგადად დეპოზიტების თავისთავად ერთგვარად წაახალისებს სავარაუდოდ, თუმცა მე ვისურვებდი რომ ცოტა მეტი კომუნიკაცია გქონდეთ საზოგადოებასთან, უფრო ზუსტად გააგებინოს საკუთარი საქმიანობის შესახებ, რამდენად არიან მომხმარებლები დაზღვეულები და უფრო მეტი წვლილი შეიტანონ ქვეყანაში ფინანსური განათლების დონის ამაღლებაში. ბოლო ინფორმაციით საქართველოში მოქმედ 16 კომერციულ ბანკში არსებული დეპოზიტების საერთო მოცულობა 20 მილიარდ 419 მილიონ ლარს შეადგენს. დაზღვეული დეპოზიტების მოცულობა, ანუ 5000 ლარამდე შენატარებმა კი მილიარდ 9 ლარს გადააჭარბა. მათ შორის ეროვნულ ვალუტაში დაზღვეულია 951 მილიონი ლარის მოცულობის დეპოზიტები, ხოლო უცხოურ ვალუტაში 615 მილიონი ლარის ეკვივალენტი. კომერციული ბანკების სადაზღვეო შენატანებმა კი ივლისში 1.251.000 ლარი შეადგინა. დიდი მადლობა, პირდაპირ ეთერში საუბრობდა სალომე მეცხვარიშვილი და როგორც ჩვენ ასე ვთქვათ გადაცემის დასაწყისში უკვე გაგაცანით ეკონომიკური ზრდის ტემპი ივნისის მონაცემებით, მაჩვენებლები გვაქვს ასეთი, შეგახსენებთ 4% არის ივნისში და მთლიანი 6 თვის საშუალო მეორე კვარტლის ასე ვთქვათ საშუალო ზრდა არის 6% და მთლიანი 6 თვის საშუალო 5.7%. ის სახსენებთ რომ ანუ თავად ტემპი რომელიც შენახსენებთ პირველ კვარტალში 5.3 იყო, ნუ მე აპრილის მონაცემი იყო 6.5, ეს მაისი 7.5, რომელზეც და ჩვენ ახლა გვაინტერესებს მეორე კვარტალში ასე ვთქვათ ამ 7.5 შემდეგ ივნისში რატომ მივიღეთ 4% და არა მარტო. შეგვიძლია უკვე გავესაუბროთ ჩვენ ფინანსთა მინისტრის მოადგილეს ნიკოლოზ გაგუა გვერდება პირდაპირ ეთერში. მოგესალმებით ბატონო ნიკოლოზ, მადლობა რომ ხართ ხაზზე მონაწილეობთ გადაცემაში და თავდაპირველად ჩვენ უკვე აღნიშნეთ რომ მეორე კვარტალში 4% ასე ვთქვათ ყველაზე დაბალი მაჩვენებელია განსაკუთრებით ამ 7.5%-იანი ივნისში მაისში ზრდის შემდეგ. რა განაპირობა ასე ვთქვათ ეს რიცხვი, რა დგას მიზეზებს შორის? დიდი მადლობა, მოგესალმებით მე ბექა დავით, მივესალმებით თქვენ ტელემაყურებლებს. მეც მადლობას მოგახსენებთ გადაცემაში მოწვევისათვის. დიახ, დღეს გამოქვეყნდა საქსტატის ეკონომიკური ზრდის მაჩვენებელი ივნისისთვის, რომელმაც შეადგინა 4%, 4% ესე ვთქვათ, ეს ივნისის მაჩვენებელი იმიტომაც არის მნიშვნელოვანი, რომ რეალურად ჩვენ ამ თვით ვაჯამებთ ესე ვთქვათ 6 თვის შედეგებს, რომელიც მიუხედავად იმისა, რომ 4% საკმაოდ ესე ვთქვათ დაბალი მაჩვენებელია, განსაკუთრებით როგორც თქვენ აღნიშნეთ 6.5%-იანი, 7.5%-იანი ზრდის ფონზე, ანუ პირველ რიგში შევეხები 4%-იანი მაჩვენებელს, რომლის ანალიზი ესე ვთქვათ გვიჩვენებს, რომ არის ზრდა რამოდენიმე სექტორში, კონკრეტულად ეს არის საფინანსო საქმიანობა, ეს არის ტრანსპორტის სექტორი და ეს არის ტურიზმი და უпростоრად სასტუმრების და რესტორნების სექტორი და სამივე პრაქტიკულად 18%-იანი ზრდით ხასიათდება. თუმცა ასევე შემცირება არის მშენებლობის სექტორში. გარდა ამისა, მინდა ერთ ფაქტს გაუსვა ხაზი, ჩვენ გასულ წელს ესე ვთქვათ მრეწველობაში გასულ თვეს უпростоრად ანუ მაისში ზრდა ჰქონდა მნიშვნელოვანი მრეწველობის სექტორში. ეს გარკვეულწილად იყო ესე ვთქვათ თვეებს შორის ესე ვთქვათ გადანაცვლების ეფექტი, ანუ მარაგების ესე ვთქვათ დაგროვების ეფექტიდან გამომდინარე, განსაკუთრებულად დიდი იყო მრეწველობის სექტორი მაისის თვეში.
თვეში, ხოლო ივნისის თვეში და გარკვეულწილად ივნისის თვის ხარჯზე. ამიტომ ის რომ ყოველთვიური ეკონომიკური მაჩვენებელი საკმაოდ ხშირ ინდიკატორს წარმოადგენს, ან მერყეობები მაღალია და გარკვეულწილად ესე ვთქვათ თვიდან თვეში გადანაცვლების მერყეობის ეფექტიც არის, თუმცა დაუბრუნდებით ბატონო ნიკოლოზ, მხოლოდ აი მაისის თვეს რო არ შევადაროთ, ზოგადად უკეთესია თქვა შევადაროთ წინა წლის პერიოდს, ხო მაისის თვე ავიღეთ, იმიტომ რომ 7.5% იყო და საკმაოდ მაღალი იყო თქვა ბოლო პერიოდისთვის ეს ერთთვიანი ზრდა, მაგრამ წინა წლის ანალოგიურ პერიოდთან შედარებითაც ივნისის მაჩვენებელს გულისხმობ, რომელიც 4.6% იყო წელს, ანუ მივიღეთ ანუ იმასაც ჩამორჩება, რაც იყო წინა წელს. დიახ, ბუნებრივია, გასულ წელს მიუხედავად იმისა, რომ ეკონომიკური ზრდა საკმაოდ მაღალი ქონდა 5%, ჩვენ გასულ წელსაც არსებობდა თვეები, რომელშიც ესე ვთქვათ, გარკვეულად ნაკლები მონაცემი, ნაკლები ეკონომიკური ზრდა იყო, მაგალითად, 4%-ზე ნაკლები ეკონომიკური ზრდა, თუმცა საბოლოო ჯამში ესე ვთქვათ, უფრო მაღალი ეკონომიკური ზრდა. ბატონო ნიკოლოზ, აქვე გითხავთ, ბუნებრივია, წლის განმავლობაში მაღალი უნდა იყოს. დიახ, საინტერესოა თქვენ ახსენეთ სამშენებლო სექტორი. ხომ? აქ ალბათ არის წილი გარკვეული რეგულაციების, რომელიც დარგს დაეწია მიმდინარე წლის განმავლობაში. 100-ია ეს და რა ანალიზი გაქვთ, ასე ვთქვათ, ამ სექტორთან დაკავშირებით? დიახ, გიდასტურებთ აღნიშნულ დიახ, გიდასტურებთ 2017 წელს ესე ვთქვათ გარკვეულწილად ახალი რეგულაციები შემოვიდა, რომელსაც აქვს აბსოლუტურად დროებითი ეფექტი და ამ რეგულაციებისგან პრინციპში მოსალოდნელი იყო ის, რომ დროებით მოკლევადიან პერიოდში შესაძლებელი იყო გარკვეული ესე ვთქვათ შენელებები სამშენებლო სექტორში. ამ რეგულაციას საკმაოდ ესე ვთქვათ კეთილშობილური მიზანი აქვს ის, რომ ესე ვთქვათ ხარისხის სტანდარტები უფრო დაახლოვდეს ესე ვთქვათ ევროპულ სტანდარტებს ბევრი მიმართულებით, მათ შორის ეკოლოგიური მიმართულებით, ენერგოეფექტურობის მიმართულებით, ანუ ძალიან მნიშვნელოვანი ღონისძიებები იქნება შემოტანილი, რომელსაც შეიძლება ქონოდა ესე ვთქვათ გარკვეული მოკლევადიანი ეფექტი, რაც რეალიზდა, თუმცა ჩვენ ვადასტურებთ, რომ ეს მოკლევადიანი ეფექტი რა პერიოდში უნდა ამოიწუროს ამ მიმართულებით რა პროგნოზი? დიახ, ეს რამოდენიმე თვეზია სულ რაღაც საუბარი, რამოდენიმე თვეზია საუბარი, რომლის შემდეგაც უნდა აღდგეს მაღალი ეკონომიკური ზრდის მაჩვენებელი აღნიშნულ სექტორში და მოგეხსენებათ ესე ვთქვათ, გასულ წელს მშენებლობის სექტორი ძალიან მაღალი ტემპით იზრდებოდა, ეს იყო ერთ-ერთი მთავარი მამოძრავებელი მრეწველობის სექტორთან ერთად. ეს მაჩვენებელი უნდა აღდგეს და ძალიან პოზიტიურია ის, რომ ეს აღდგენა იქნება სწორედ ახალი სტანდარტების, უფრო მაღალი სტანდარტების 6 თვის საშუალო მაჩვენებელსაც შევეხოთ ბატონო ნიკოლოზ 2018 წლის 5.7% ხარ თუ არა ამ წინასწარი მონაცემით კმაყოფილი? ბუნებრივია, ესე ვთქვათ 5.7% ეს საკმაოდ მაღალი მაჩვენებელია. ჩვენ ვართ კმაყოფილი იმ ფონზე, რომ წლის დასაწყისში, როდესაც ჩვენ პროგნოზს ვაკეთებდით, მათ შორის სავალუტო ფონდთან, ჩვენი საპროგნოზო მაჩვენებელი 4.5%-ის ფარგლებში მერყეობდა. ამიტომ ჩვენ კონსერვატულად დავგეგმეთ ბიუჯეტი და 4.5%-ის მაჩვენებელი, ზრდის მაჩვენებელი ჩავდეთ. მიმდინარე წლის ბოლომდე რამდენ პროცენტიან ზრდას ელოდებთ? თუმცა აი ამ 4%-იანი ეკონომიკური ზრდის ფონზე წინადადებას, თუმცა ბუნებრივია, ბოლო რამოდენიმე თვის ძალიან მაღალმა ეკონომიკურმა ზრდამ, ესე ვთქვათ, ჩვენი მოლოდინები გაზარდა და ნუ ბუნებრივია, ჩვენ გაცილებით მაღალი ეკონომიკური ზრდა გვინდა, ჩვენ ზოგადად ესე ვთქვათ, 6 თვეში ერთხელ მთავრობა გადახედავს ეკონომიკური ზრდის პროგნოზებს, მას შემდეგ რაც 6 თვის მონაცემი გამოვა, ანუ პრინციპში დღეს გამოვიდა, გარკვეული პერიოდის შემდეგ 10 დღის 2 კვირის ვადაში მთავრობა ახდენს პროგნოზის განახლებას, ანუ ჩვენ ახალი პროგნოზით გამოვალთ ამასთან. კი ბატონო, ბიუჯეტის შესრულების მაჩვენებელზე როგორი იქნება, გაზრდილი იქნება, რამდენი პროცენტით დაახლოებით? დიახ, მნიშვნელოვნად გაზრდილი იქნება, ჩვენი ვარაუდებით, ესე ვთქვათ, წინასწარი შეფასება რთულია, იმიტომ ჩვენ ამიტომ გვინდა რამოდენიმე დღე, ჩვენ ვარაუდობთ 5.5%-დან 6%-ის фарგლებში, ესე ვთქვათ, დაახლოებით ამ შუალედში ველოდებით ეკონომიკური ზრდის მაჩვენებელს. ბატონო ნიკოლოზ, ბიუჯეტის შესრულების მონაცემებსაც შევეხოთ, წეგან თელ არას კონდე ჩართვა და მან ახსენა, რომ საინვესტიციო კრედიტების სახით 6 თვეში ბიუჯეტში შემოსულია 255 მილიონი, გეგმის 70%. აი ამის მთავარი მიზეზი რა არის? დიახ, ბუნებრივია ზოგადად
ის გარემოება, რომ პრაქტიკულად მიმდინარე წელს იწყება, ესე ვთქვათ, ყველა დავარქვევდი გლობალურ პროექტს, რომელიც ესე ვთქვათ, გლობალური არა მარტო თავის იმ თვალსაზრისით, ეს ძალიან მნიშვნელოვანია და ძალიან ეპოქალური შეიძლება იყოს ქვეყნისთვის, მაგრამ არა მარტო საქართველოს მნიშვნელობის პროექტები, ეს არის პრაქტიკულად ყველა მიმართულებაზე, აღმოსავლეთ-დასავლეთის მაგისტრალზე ჩვენ ვიწყებთ ესე ვთქვათ, გამოცხადებულია ტენდერი, ანუ რიკოთის მონაკვეთზე, რომელიც დაახლოებით მილიარდ დოლარზე მეტი არის თავისი ესე ვთქვათ ღირებულებით, ეს 4 ლოტად არის დაყოფილი და 4 სხვადასხვა ესე ვთქვათ დონორი გვყავს. პრაქტიკულად ესე ვთქვათ, მიმდინარე წელს 4-დან პრაქტიკულად 3-ზე უკვე გამოცხადებულია ტენდერები, ასევე ძალიან მნიშვნელოვანია პროექტი ქვეშეთი კობის, რომელიც ესე ვთქვათ ყაზბეგის მიმართ, სტეფანწმინდის მიმართულებით ახალ დიდ ანუ მიზეზი ეს არის, რომ მიმდინარეა ეს პროექტები ჯერ გამოცხადებული ტენდერი და ამიტომ არის ნაკლები საინვესტიციო მიმდინარე პროექტებია გარკვეულწილად ესე ვთქვათ ანუ გეგმას დავეწევით 2018 წლის რაც თვიდან თვეში გადადიოდეს თვიდან თვემდე შეიძლება გადადიოდეს ყოველ შემთხვევაში ჩვენი გეგმა რომ ყველა მიმართულებით პროექტები პრაქტიკულად ყველა მიმართულებით უნდა დაიწყოს ამ მიმართულებაზე და ამ პროგნოზზე ჩვენ ბატონ ნიკოლოზ დამშვიდობებისას გითხარით როგორ ფიქრობთ ივნისში DGG-ს ავტომატური დაბრუნების სისტემის სარგებელი რატო ვერ დაეწია ამ ზრდას ბუნებრივია ზრდა, კიდევ ერთხელ გავიმეორებ, ესე ვთქვათ, ყოველთვიური ზრდა არის, ეს არის წინასწარი შეფასება ეკონომიკური ზრდის, ეს არის საკმაოდ ესე ვთქვათ, ხშირი მაჩვენებელი, სადაც მერყეობა თვიდან თვეში არის. მოკლედ ჩვენი მოლოდინებით ეს არის ესე ვთქვათ, ერთჯერადი გარკვეულწილად ნაკლებისა, დაველოდოთ შემდეგი თვის შეფასებებს და აქ ჩვენ გვაქვს მოლოდინი, რომ ეკონომიკური ზრდა, ესე ვთქვათ, აღდგება, ეკონომიკური ზრდა იქნება იმ ფარგლებში რაფარგლებზე ჩვენ საუბრობთ. ინკლუზიური ეკონომიკური ზრდის პოლიტიკის ფარგლებში კიდევ უფრო დაგეხმარებათ მაღალი ეკონომიკური ზრდის ტემპები. მეტი ექნება ასე ვთქვათ მთავრობას გასანაწილებელი მოსახლეობისთვის. მადლობა ბატონ ნიკოლოზ, ფინანსთა მინისტრის მოადგილე საუბრობდა პირდაპირ. დიდი მადლობა თქვენ. განაგზოთ გადაცემას კანონი თაბაკოს კონტროლის შესახებ რამდენიმე თვეა მუშაობს სპეციალისტთა ნაწილი ჩვენთან საუბარში ამბობს რომ წეველთა რაოდენობის კლების მიმართულებით ამ და სხვა რეგულაციებს გავლენა არ მოუხდენია თუმცა კანონის ინიციატორები მხარდამჭერები და მთავრობის წევრები აღნიშნავენ რომ კანონის მიზანი მავნე ზემოქმედების შემცირებაა და გრძელვადიან პერსპექტივაში როცა სარეკლამო და სხვა სახის შეზღუდვებით ჩაირთვება ამ წეველთა რაოდენობის კლებაზე და ახალი წეველების მაქსიმალურად შეზღუდვაზე უნდა იმუშაოს BMG პერიოდულად გაწვდით და მოგაწვდით რეგულაციების გავლენის შეფასებას ეკონომიკურ ჭრილში ცხადია, ხოლო ბოლო გამოკითხვებით, რომელიც ჩვენ ჩავატარეთ რესტორნებს, ბარებს და კაფეებს 30-40%-ით შეუმცირდათ მომხმარებელი. თემაზე საუბარს რესტორნატორთა ასოციაციის იურისტთან შოთა ბურჯანაძესთან ერთად განაგზობ. შუადღემ ბატონო. მადლობა გადაცემისთვის. თქვენ ასე თქვათ, რა შეგიძლიათ გითხრათ ახალი ამ მიმართულებით? ჩვენ მე ვახსენე რომ ბოლოს როცა ჩვენ სიუჟეტი გავაკეთეთ ამ თემაზე, ნაწილი რესტორნების და კაფეების გვეუბნებოდნენ რომ შემცირდა კლიენტთა რაოდენობა 30-40%-ით არის თუ არა პირდაპირ კავშირში ეს შეზღუდვებთან თამბაქოს კონტროლის შესახებ. მოგესალმებით კიდევ ერთხელ თქვენს მაყურებელს მივესალმები. პირველ რიგში აუცილებელი არის ამ საკითხის განხილვის შემთხვევაში თვითონ რესტორან ბარების სეგმენტებად დავუყოთ. იქედან გამომდინარე რომ რესტორანი შეიძლება იყოს კაფე-ბარი, რესტორანი, საბანკეტო დარბაზი და ასე შემდეგ. ერთიანობად თუ ავიღებთ მთელს ამ ინდუსტრიას, მე ნამდვილად ვერ ვიტყვი რომ 30-40%-ით არის შემცირებული მომხმარებელთა რაოდენობა ერთიანობაში თუ ავიღებთ, მაგრამ იქიდან გამომდინარე თქვენ სიუჟეტშიდაც ახსენეთ ეკონომიკურ ზრდაში მესამე ადგილზე დგას რესტორნების შემოსავლა. აქედან გამომდინარე ეს პრინციპში მეორე კვარტლის მაჩვენებელი ჯერ აი ბრუნვის თვითონ რესტორნის დარგის მიმართულებით არ არის საქსტატის მიერ გამოქვეყნებული, ამიტომ საინტერესო იქნება სახელმწიფოს საინტერესო, მაგრამ რეალურად მოხდა ფაქტი და ჩვენ
დღეს მივიღეთ გარკვეული კაფე-ბარებს, სადაც რეალურად არის შემცირება იქიდან გამომდინარე, რომ საფხულის პერიოდი დაემთხვა ამ თემას და ის კაფე-ბარები, რომლებიც ასე ვთქვათ, ვერანდებით არიან აღჭურვილი და გარეთ შეიძლება დაჯდომა, ამ შემთხვევაში ნაკლები მოემატა ამ სეგმენტს მომხმარებელი. კი არ დააკლდა, პირიქით მოემატა. იმ შემთხვევაში, როდესაც ეს სიტუაცია არ არსებობს, კაფე-ბარებზე მაქვს საუბარი და მნიშვნელოვანია, რომ ეს გავითვალისწინოთ და არა რესტორნებზე. რესტორნების შემთხვევაში ეს წარმოუდგენელია, რომ მოკლებოდა რომელიმე დიდ რესტორანს, რომელსაც თუნდაც არა აქვს გარეთ დასაჯდომი, ამ შემთხვევაში კლიენტურა მოკლებოდა. იქიდან გამომდინარე, რომ ჩვენ ეს ინდუსტრია უნდა განვიხილოთ არა როგორც მწეველთა დასაკმაყოფილებელი ინდუსტრია, არამედ რესტორნებში მიდიან ადამიანები საკვების მისაღებად. ეს არის მითი პირდაპირი დანიშნულება. აქედან გამომდინარე, რესტორნებს ამ შემთხვევაში ვერ ვიტყოდი, რომ მოაკლდა, მაგრამ კაფე-ბარებს რეალურად აქვს ეს ზარალი. ბატონო, მე მახსოვს, რომ აი მაისის დასაწყისში იგივე თქვენც ამბობდით, რომ იყო გარკვეული მცდელობები, ასე ვთქვათ, კანონის გვერდის ავლით გარკვეულ პირებს შეეთავაზებინათ რაღაც ფასად 15000 ლარად თუ არ ვცდები ლიცენზიები თამბაქოს მოხმარების დაშვებისთვის. აი ესეთი მცდელობები გაგრძელდა ან ხსმენიათ მას შემდეგ რაც დააზარალდა ვინმე? ჩვენ რეალურად არ ვიცით ფაქტი, რომ ეს იყო რაღაც ყურით მოთხრეული ბოდიში დამკვიდრებული ჭორი, რომელიც თქვენი სიუჟეტებით და მრავალი ტელევიზიის სიუჟეტების შემდეგ რომ ვეძებდით, ასე ვთქვათ, წყაროს საიდან მოდიოდა დამტკიცებს, ეს სრულიად გაქრა და მოისპო და არავინ არ დაზარებულა. ეს იყო რაღაც გაუგებრობა შეიძლება მფლობელებს შორის, რომ საუბარი იყო ბარებზე, სადაც სიგარა ბარებზე და სიგარა ბარებზე აღრევა სითხოვს იგივე თამბაქოს კონტროლის ალიანსი. ეს ცოტა წარმოუდგენელი თემა არის სიგარა ბარებში, როგორ უნდა იგზავნოს მოწევა სიგარის. ხო, ეს ყოვლად შეუძლებელი თემა არის და ამ კანონის ასევე მე გაპარულ შეცდომად მიმაჩნია ასევე ჩილიმ ბარების თემაც, სადაც ჩილიმ ბარებში ჩილიმის მოწევა რო აგზავნა და ეს ინდუსტრია საერთოდ დაიხურა იმ კუთხით თუ გარეთ არ გედგა ჩილიმი დღეს ამას ვერ აკეთებ. ადამიანი როცა ჩილიმ ბარში ან სიგარა ბარში მიდის, ის მას ჩილიმი მოწიოს ან სიგარა. იცით რა, აი ამ რეალობაში როგორ რაღაც არის, ჩილიმ ბარში წასული ადამიანი ავნებს თავის თავს, ასე რომ ვთქვათ, ჭყალებში, მაგრამ იქ არის მომსახურე პერსონალი, რომელიც ასე ეს არის კანონის მიზანი, რომ არ ეს არის, მაგრამ აქ საუბარი არა გაცნობიერება ცოტა რთული თემა არის, ასე რომ შევეხოთ, მაგრამ რეალურად ჩილიმ ბარში იქ სადაც კვება აიკრძალებოდა ჩილიმის მოწევა შესაძლებლობად უნდა როგორც სიგარა ბარში, იმიტომ რომ წეველი თუ არის ადამიანი და ეწევა ჩილიმს ან სიგარას, მიზანმიმართულად მიდის. ასოციაციაში ამ მიმართულებით რაიმე გეგმა ხომ არ გვაქვს ან ხო არ აპირებთ მიმართოთ პარლამენტს, რომ იგივე ჩილიმ ბარების კუთხით რაიმე შეიცვალოს კანონში, იმიტომ რომ მაგალითად სათამაშო ბიზნეს ასოციაციას ჰქონდა ამგვარი ინიციატივა, რომელიც არ დაგმოყოლდა. დიახ, ეს მცდელობა იყო ჩილიმ ბარების პატრონების მხრიდანაც, სამწუხაროდ ეს არ დაკმაყოფილდა და მე მხოლოდ ამ სეგმენტს ვეხები. დანარჩენ შემთხვევაში მე პირადად მომხრე ვარ, რომ რესტორან ბარებში, კაფე ბარებში მოწევა აკრძალული არის. არსებობს გარკვეული სეგმენტი ჩვენი მომხმარებლის, რომლებიც განაწყენებული არის, მაგრამ არსებობს ასევე დიდი სეგმენტიც, რომელიც გახარებული არის ამ კანონით. ეკონომიკური ეფექტი საბოლოო ჯამში რომ შევაჯამოთ, რა როგორც შეიძლება შემცირდეს, მაგრამ დაბალანსოს უნდა ეს ყველაფერი. როგორც დახურულის დაწესებულება აქვს მოდი. როგორც გითხარ, როგორ მინდა აღნიშნო აუცილებლად ერთი წამი მჭირდება 20 წლის უკან 15 წლის უკან ამ კანონზე საუბარი ყოვლა წარმოუდგენელი იყო. ჩვენი საზოგადოება ამას ვერ შეეგუებოდა, სასაცილოთაც კი ჩაითვლებოდა აქ ეგრძალა რესტორანში, კაფე-ბარებში მოწევა. დღეს საზოგადოება უკვე ამ რეალობაში არც სახლის შემთხვევებში ადამიანები აივნებზე გავიდნენ. რესტორნების შემთხვევაში გავიდნენ უკვე გარეთ. საზოგადოება ამას ეჩვეოდა. ჩემი ღრმა რწმენით ამას გარკვეული თვეები დაჭირდება, საზოგადოება შეეჩვევა ამას. ადაპტირება მოხდება და ნორმალური ისეთი სიტუაცია შეიქმნება, რომ ადაპტირების შემთხვევაში მიზანმიმართულად წავას რესტორანში ადამიანი იმისთვის, რომ მიიღოს საკვები, გაერთოს და არა იმისთვის, რომ სიგარეტი მოწიოს. დღევანდელ რეალობაში კაფე-ბარებს კიდევ ერთხელ გავიმეორებ, რომ ნამდვილად დააკლდა მომხმარებელი, იმიტომ რომ იქ ყავასთან თუ კოქტეილთან სიგარეტის მოწევა მათთვის ჩვეულებრივი ცხოვრების წესი იყო და დღეს ამ წესიდან ამოვარდნილები არიან. ეს ცხოვრების წესი თქვენი შეფასებით შეიცვლება. უნდა შეიცვლება და გარკვეულწილად შეცვლილია. ხო, ცხადია ჩვენც აი ამ თემას ასე როგორც აღნიშნე პერიოდულად გავაგზავნებთ ხოლმე და ამ ეკონომიკურ ეფექტზე ვისაუბრეთ. ჩოთა ბურჯანაძე იყო ჩვენი სტუმარი. მადლობა მას გადაცემაში მომბრძანებისთვის. რამდენიმე წუთში რეკლამის შემდეგ გიბრუნდებით დროებით.
განვაგრძობთ პირველის და ჩვენი პარტნიორი რადიოების თბილისის და ჰერეთის პირდაპირ ეთერში მუშაობას. ფრანგული მთის კურორტების განვითარების, დაგეგმარების და დიზაინის მსხვილი კომპანიების, ასევე საფრანგეთის საელჩოს ეკონომიკის სამსახურის წარმომადგენლებმა რეგიონის ტურისტული შესაძლებლობების შესაფასებლად რაჭის საკურორტო ზონები მოინახულეს. ფრანგ სპეციალისტებს საპარტნიორო ფონდმა რაჭის განვითარების კონცეფციის ფარგლებში უმასპინძლა. კონცეფციის ბედზე და საკითხებზე, რომელიც ფრანგ სპეციალისტებს აინტერესებს, საპარტნიორო ფონდის ხელმძღვანელი დავით საგანელიძე მოგუყვება. შუადღემ მშვიდობად დავით, მადლობა გადაცემაში ჩართვისთვის. ეს დადგა დრო, რომ რაჭის კონცეფციაზე უნდა ვისაუბროთ. დრო ბევრი არ გვაქვს, ამიტომ პირდაპირ კითხავთ, რა შედეგებს ველოდებით, რისთვის, ასე ვთქვათ, გაკეთდა ტური ფრანგული კომპანიებისთვის და საელჩოს წარმომადგენლებისთვის რაჭაში და რა მოინახულეს მათ. დიდი მადლობა დათო ბექა, რომ ასეთ თემას მიუძღვენეთ დრო. მართლა ძალიან მნიშვნელოვანი საკითხია ჩემის აზრით ამ ულამაზესი კუთხის რაჭის განვითარების კონცეფცია, რაზეც საპარტნიორო ფონდი მუშაობს. ჩვენ გარკვეული გეგმა პროექტი შევიმუშავეთ, მაგრამ ბუნებრივია ჩართულობა ექსპერტების, სპეციალისტების ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ როცა საუბარია რეგიონის განვითარებაზე, ამ მიმართულების განვითარებაზე, აქ ნამდვილად არ აქვს უფლება დაუშვათ შეცდომა, იმიტომ რომ დამეთანხმებით ალბათ საქართველოს ბევრ კურორტზე, ბევრ ძალიან ლამაზ ადგილას თავის დროზე იქნა დაშვებული არქიტექტურული შეცდომები, განაშენიანების შეცდომები, ლოკაციების შეცდომები, რამაც გამოუსწორებელი ზიანი მიაყენა ბევრ უბანს. ეს არ მოხდეს რაჭაში, ამიტომ ჩვენ საპარტნიორო ფონდმა მივმართეთ საფრანგეთის საელჩოს და აქვე მინდა ვისარგებლო შემთხვევით და უღრმესი მადლობა მოვახსენო მთლიანად საელჩოს ელს ეკონომიკურ სამსახურს, ვინც ბრძანდებოდა ჩვენთან ერთად რაჭაში და მათი დახმარებით, მათი რეკომენდაციით საფრანგეთში ჩამოვიდა მართლაც ძალიან მაღალ პროფესიონალური ჯგუფი სამთო ტურიზმის განვითარების კომპანიებისა, რომლებსაც ძალიან დიდი გამოცდილება აქვს არა მარტო საფრანგეთში, ევროპაში, მთლიანად ამ დარგში და მათთან ერთად ჩვენ მოვინახულეთ რაჭა, როგორც ამბროლაური, ისე ონი, მოვინახულეთ რამოდენიმე ლოკაცია, ვიყავით შაორზე, შაორით დავამთავრეთ უпроსორეთ შაორის თვით, ვიყავით შოუში, ვიყავით მრავალძალში, ვიყავით ჩქმერში, მოვინახულეთ ის ადგილები, სადაც რაჭიდან ლენტეხში გადადის ქედი, რომელიც ძალიან საინტერესოა, როგორც სპეციალისტები ბრძანებენ სამთო სათხილამურო კურორტის განვითარებისათვის, ოღონდ ეს ცოტა შემდგომი ეტაპია, იმიტომ რომ ახლობა პირველი ეტაპის ამოცანებზე და გეგმებზე რომ გადავიდეთ, ბატონ დავით. პირველი ეტაპის რა საინვესტიციო პროექტების განხორციელება შეგიძლიათ თავდაპირველად რომ დაიწყოთ? თქვენის კონცეფცია თუ არ ვწდები ვიდეოსთან ერთად ჯერჯერობით მთლიანი ღირებულება 60 მილიონი დოლარამდეა. ეს მეახლოებითი ციფრია, იმიტომ რომ ჯერ მოდი საინვესტიციო პროექტებზე ნუ ვიტყვით კონკრეტულად, ეს ამ ჯგუფის გადასაწყვეტი არ იყო. ამ ჯგუფის გადასაწყვეტი არის ის, რომ მათ შეიმუშაონ, ესე იგი, მთლიანად განვითარების კონცეფცია, სივრცითი მოწყობის პროექტებში ჩაერთო და გვითხრან, რომელ ლოკაციაში, რომელ ადგილას, რა დანიშნულების ობიექტია კარგი და უკეთესი. თქვათ, თუ სასტუმრო, როგორი სასტუმროს კომპლექსი, არა მარტო დიზაინით შენობის, არამედ თქვათ, მოცულობები რა უნდა იყოს, როგორ უნდა იყოს გადაბმული სხვადასხვა ლოკაცია ერთმანეთთან. ანუ მაგალითად შოვი, თუ როგორი დატვირთვა უნდა ქონდეს შოუს, რა უნდა იყოს შოვი, მხოლოდ ტურისტული ადგილი თუ ამავე დროს სამკურნალო დაწესებულებები იქ, რაც მაგალითად უწერაში არის ჩაფიქრებული და უწერითვისაა განკუთვნილი. მოსახლეობის რა ნაწილი შეიძლება იყოს ჩართული, რომელი კონკრეტული მიმდინარეობები, ანუ სოფლის მეურნეობის რომელი პროექტები უნდა განვითარდეს, ვთქვათ, მასთან ერთად, იმიტომ რომ ტურიზმის პირველ რიგში ადგილობრივი მოსახლეობის დასჭირდება, რომელზეც თქვენ ახლა საუბრობთ. დრო საკმაოდ გრძელი იქნება. მე სამწუხაროდ უნდა რეალობა ვთქვა, იმიტომ რომ ეს არ არის ძალიან მოკლე ვადიანი პროექტი. ჩვენ თქვენ ახსენეთ და აბსოლუტურად მართებულად ვიდეოსთან გაკეთებული პროექტით სამი ლოკაციაა გამოხატული, შოვი, უწერა, შაორი და შესაბამისად შაორზე კეთდება ეხა პირველ რიგში სივრცითი დაგეგმარების დიდი პროექტი, იმიტომ რომ წყლისპირას არ მოხდეს ისე რომ სადაც კერძო საკუთრებაშია მიწები, დიდი კორპუსები ან დიდი შენობები აშენდეს, რომ უკანა მხარეს როგორ უნდა გაკეთდეს, წყლის მოვლა როგორ უნდა მოხდეს, რაზე შეიძლება ძირითადი ორიენტირები იყოს. აი ინფრასტრუქტურული საკომუნიკაციო საკითხები რამდენად
მოკლედ დროში გადაწყდება. ინფრასტრუქტურული და საკომუნიკაციო საკითხები, როგორც არის წყალი, გაზი, ეს ალბათ წინაპირობა. დიახ. აი მე გეტყვით, ეს თემები უკვე რამოდენიმე წელია, 3-4 წელიწადია ძალიან აქტიურად წავიდა წინ. ეხლა ვეგეტყვით, რომ შოვამდე მოგეხსენებათ, ფაქტიურად გზა არ არსებობდა და დღეს ონიდან შოვამდე შეუჩერებლი მიდიხართ ახალი მოასფალტებული გზით, ყველან თავისი კომუნიკაციით. გაზი შევიდა თვითონ უკვე ქალაქონში და გაცდა სოფელ ღართან და ეხლა უფრო ზემოთ წავა და აუცილებლად შევა უკვე შოუშიც, ღებშიც, ჭიორაშიც ყველაზე დაცილებული სოფლებია რაჭის მინდა გითხრათ, რომელიც კავკასიონის ქედზეა განლაგებული უნიკალური სოფლები, რომელიც სამწუხაროდ იცლება, უგზოების გამო იცლებოდა და ეხლა აბსოლუტურად თანამედროვე გზამედის გაზის მივა ამ სოფლებში. მე ელექტროოფიცირებაზე აღარ ვლაპარაკობ, იმიტომ რომ ჯერ კიდევ ჩემი დეპუტატობის დროს არ დარჩა იქ არც ერთი სოფელი, სადაც ელექტროენერგია არ იყო მისული. ეხლა კომუნიკაციების თემა ჩავთვალოთ, რომ მოგვარებულია. ეხლა რიგია უკვე იმისი, თუ რომელ სოფელში, რომელ ადგილას როგორი ინფრასტრუქტურა შეიძლება იყოს უფრო სწორი იმისთვის დავიწყოთ გესტჰაუზებით, დავიწყოთ სასტუმროებით, ნახოთ გარკვეული პროექტები და გავუკეთოთ ბიზნეს გეგმები, ბიზნესი თვითონ წავიდეს, გამზადებულ პროექტზე არ ხარჯოს დრო, თანხები. რაც ყველაზე მთავარი ის არის, რომ ისინი ხათაშორის აღნიშნავდნენ იმას, რომ მართალია რაჭა თავისი განვითარებით ჩამორჩა ბევრ რეგიონს და ვერ შევიდა იქ თქვა ბევრი რამ, მაგრამ ეს შეიძლება უფრო კარგია, იმიტომ რომ შეცდომები არაა დაშვებული და ამ შეცდომების პრევენცია. ბატონო, ეს ფრანგული ჯგუფი იმუშავებს ამ ყველაფერზე. თუ სხვა შეიძლება რომ თქვა ფიქრობთ, რომ როგორც რაჭა რა თქმა უნდა, ნეტა იგი ბევრი ჩამოვიდეს და ნეტა ბევრმა მოინახულო და ბევრმა გამოთქვა სურვილი. მე დარწმუნებული ვარ, რომ ფრანგებს ბევრი ჩამოყვებიან. საფრანგეთის საელჩოს დამსახურება და ამ ადამიანების სწორედ ჩვენ იმითი დავცილდით, რომ ისინი უახლოეს ხანში შეკრიბავენ სამუშაო ჯგუფს. სამუშაო ჯგუფში სხვადასხვა მიმართულების სპეციალისტები იქნება. ჩვენ ასე შევთანხმდით, რომ საპარტნიორო ფონდი იქნება მათ სამუშაო ჯგუფთან აქაური პარტნიორი და ჩვენ მაქსიმალურად ყველანაირ საშუალებას მივცემთ მას, რომ ყველა ინფორმაცია მიიღონ, ადგილზე მოინახულონ, რაც ჭირდებათ იქიდან ყველა საჭირო ინფორმაცია თუ დოკუმენტაცია. თავად ბიზნესის ინტერესები თქვენ როგორ ფიქრობთ, გაიზარდა ამ რეგიონთან მიმართებით? კომერციული პროექტები ნელ-ნელა განვითარდება. თქვენ შეხვედრები გქონდათ? თქვენ შეხვედრები გქონდათ ბიზნეს სექტორის წარმომადგენლებთან, რომლებიც შეიძლება დაინტერესდნენ ამ რეგიონით? აი, გაიზარდა მათი ინტერესები და ალბათ კერძო საჯარო პარტნიორობის მოდელით განახორციელებთ თქვენ იქ პროექტებს და რამდენად არის მზაობა მათი? კი ბატონო. დავიწყებ იმით, რომ მიუხედავად იმისა, რომ ჩვენ ახლა რაჭას ვამბობთ, ორი რაიონია იქ მოგეხსენებათ ამბროლაური და ონი და აბსოლუტურად განსხვავდება ის თავისი პოტენციალი, თავისი გეოგრაფიული შესაძლებლობები. თუ ამბროლაურის რაიონი უფრო ეს მე ვენახეობა და უნდა გითხრათ, რომ ამბროლაურში ფაქტიურად აღარ ეჩება ადგილი დაუმუშავებელი ალექსანდროული და მუჟურეთულის მოსაყვანად. ეს მოგეხსენებათ ცნობილი ხვაჯგარის ღვინის ჯიშებია, რისგანაც ხვანჯგარა კეთდება და ფასები ძალიან მაღალია, მოთხოვნა ძალიან მაღალია, ამიტომ ძალიან ბევრი დღეს აღარ აცდენს არანაირი მიწას, ოღონდ ეს მოიყვანოს. განსხვავებული პრობლემაა ონის რაიონში. ონში სამწუხაროდ ყურძენი ვერ მოდის, უпростоეთ მოდის, მაგრამ არ აკმაყოფილებს იმ მოთხოვნებს. ძირითადად მეცხოველეობა, ის უფრო ბევრად მთიანი და ბევრად უფრო რთული რეგიონია, მაგრამ სამაგიეროდ ონი გამოირჩევა ძალიან მაღალი პოტენციალით ტურისტებისთვის, მინერალური წყლებისთვის, დასასვენებელი თქვათ ადგილები. სამთო მიმართულებას ტურიზმის ალბათ ონში უფრო განიხილება ვიდრე ამბროლაურში. რა თქმა უნდა და ასევე ჯიპ ტურების მარშრუტები ჩვენ ამ კუთხითაც დავათვალიერეთ რამოდენიმე ადგილი. რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, მოგეხსენებათ ის ახალი პროექტი, რომელიც გზაზე კეთდება. ეხლა დღეს რაჭაში რო შეხვიდე, თბილისთან რო წახვიდე, უნდა ჩახვიდე თერჯოლაში, ტყიბულით ახვიდე, ძალიან დიდი წრე დაარტყა. ის იდეალური პროექტი, რომელიც საჩხერით კეთდება, საჩხერიდან პირდაპირ რაჭაში გადასასვლელი, ერთის მხრივ
იმედი მაქვს რომ მოსახლეობის მიგრაცია შეუშლის ხელს ბევრს დააბრუნებს და ბევრი ტურისტი ჩავა იმიტომ რომ საათნახევრით შემოგვდება გზა და რაც თავარი ეს გზა გადადის ულამაზეს ადგილებზე შქმერში და სწორედ აი ეს ადგილების მოვინახულეთ ჩვენ სადაც ინფრა გზა იქნება გზის გასწვრივ რა უნდა გაკეთდეს სად სასტუმრო სად ბევრი გასაგებია ბატონო დავით სამწუხაროდ მეტი დრო არ გვაქვს მე ჩემის მხრივ შემიძლია დაკვირდეთ რომ თუ რამე სიახლე იქნება რაჭასთან დაკავშირებით აუცილებლად იქნება ეს ჩვენს ეთერში და მაყურებელიც იქნება საქმის ძალიან დიდი მადლობა და იყოს ეს სიახლეები ბევრი ეს ვფიქრობ რომ ყველასთვის საინტერესოა და ყველას ვთხოვდი რომ ჩავიდნენ და კიდევ ერთხელ თვისაც არ ქონია ბედნიერება რომ იქ ყოფილიყო ჩავიდეს და ვის დიდი ხანი არ ყოფილა კიდევ ერთხელ შეხედოს რამხელა მარგალიტი გვაქვს და ჩვენ ამას ვერ ვიყენებთ დავით საგანელიძე საპარტნიორო ფონდის ხელმძღვანელი იყო საქმის დიდი მადლობა ძალიან მიუძღვენელი გადაცემა ამ თემას უღრმესი მადლობა და გადაცემის ბოლოს უკვე ვისაუბრებთ ქართული საჯარო დაფინანსების პლატფორმაზე რომელმაც რებრენდინგი უკვე გაიარა კომპანიას 100,000 ლარიანი კაპიტალი აქვს და ახალი სახელწოდებით Power-ში არის სახელით მუშაობს საქმის კურსის მაყურებელმა იცის რომ ეს ონლაინ პლატფორმაა რომელიც crowdfunding-ის პრინციპზე აგებული და მისი მიზანი მომხმარებლების მიერ საკუთარი კომპიუტერული სიმძლავრეებით ბიზნეს პროექტების დაფინანსებაა რას უნდა ელოდონ დაინტერესებული პირები და იდეის ავტორები რომლებსაც დაფინანსების მიღება ამ კომპანიისგან სურს ამას თავად Power-ში არის შემქმნელებთან ბექა დალაქიშვილთან და დავით სვიმონიშვილთან გავარკვევთ ისინი ჩვენ სტუდიაში არიან მოგესალმებით მადლობა რომ მადლობა მოწვევისთვის ერთი ჩასწორება თუ შეიძლება სანამ დავიწყებთ ერთ-ერთი მიმართულება არის ბიზნეს პროექტები, ძირითადი ფოკუსი ასე ვთქვათ, მაინც ჩვენი არის საქველმოქმედო და გარემოსდაცვითი პროექტების დაფინანსება, თუმცა ამჟამად თვითონ პროტოტიპზე მოცემულია ძირითადად მაინც ბიზნეს პროექტები, იმიტომ რომ ჯერჯერობით არ მოგვიპოვებია ეს პროექტები. ხო, აი ეს მაინტერესებს. მიმართულება საომალოდ არის სოციალური თემაა და ამომავალი წერტილი არის სოციალური საკითხები ასე ვთქვათ ამომავალი. ხო, რატომ შეირჩა ეს თემა? ხო და რებრენდინგის პროცესიც რომ გამარტოთ. ბატონო, ანუ ჩვენ როდესაც თქვენთან ვიყავით 2 თებერვალი იყო თუ მარტის დასაწყისი, როდესაც პლატფორმა გაუშვით, ამის შემდეგ უკვე ჩვენ გქონდა დრო რომ გამოგვეკლია, მონაცემები გაგვიანალიზებინა შექმნილი პროტოტიპის საფუძველზე, შევქმნით white paper-ი, ანუ რაც არის ბლოკჩეინების მიერ სტარტაპის საკვანძო და მთავარი ბიზნეს და ტექნოლოგიური გადაწყვეტა როგორ ხდება ჩვენს ვებგვერდზე სხვათა შორის მოცემულია და მკითხველს შეუძლია გაიცნოს თუმცა ინგლისურ ენაზეა ყველაფერი ქართულად სამწუხაროდ არ გვაქვს რესურსი რომ ქართულად ყველაფერი გამოთავოთ იმიტომ რომ მაინც გლობალურ ბაზარზე ვართ გათვლილება გლობალურ ბაზარს ცუდი არ არის პირიქით გლობალურ ბაზრისკენ მივდივართ ასე ვთქვათ სრულად და ეს არის პირველ რიგში რატოა სოციალური პროექტები ამას გეტყვით ზოგადად donation based რასაც ქვია ანუ დონაციაზე დაფუძნებული საჯარო ფინანსირება თავში გულისხმობს ქველმოქმედება კი უფრო მეტად ასე ვთქვათ ხალხი უფრო მეტად მონდომებულია რომ ქველმოქმედების გზით დაეხმაროს სოციალურ და გარემოსდაცვით პროექტებს ვიდრე ბიზნეს პროექტებს, თუმცა ჩვენ ვფიქრობთ, რომ ბიზნეს პროექტებისთვისაც უმნიშვნელოვანესია პატარა სტარტაპებისთვის, რომლებსაც უნდათ რომ რაღაცა შეცვალონ უკეთესობას. ხო, ზოგადად crowdfunding-ის წარმატებული კონცეფცია ზოგადად ახლა არ გამორიცხავს იმას, რომ ბიზნეს პროექტების დაფინანსდეს აი ამ საქველმოქმედო და საზოგადო ფინანსებით, ხო? განსხვავება ჩვენ მაშინ ვისაუბრეთ, მაგრამ მაინც მაყურებელს მინდა რომ გავახსენო, განსხვავება ტრადიციულ crowdfunding-ის პლატფორმებს შორის რა არის ანუ თქვენი განსხვავება ტრადიციულ crowdfunding-სა და ჩვენ crowdfunding-ის შორის არის ის, რომ ჩვენ ვიყენებთ მოდელს, რომელიც არის დაფუძნებული ბრაუზერის მაინინგზე. ანუ ჩვენთან ადამიანი რომელიც შემოდის და უნდა რომ დააფინანსოს ნებისმიერი პროექტი სოციალური საქმით თუ რაღაც კარგი რაც მას გონია რომ არის მნიშვნელოვანი, მას შეუძლია ეს გააკეთოს თავისი პროცესორის სიმძლავრის თხოვებით აი ამ პროექტზე. ამიტომ ეს ნიშნავს რომ მას ფულის გადახდის გარეშე შეუძლია დაეხმაროს პროექტს ის გამოიმუშაოს კრიპტოვალუტა და რაც ჩვენ გონია რომ არის ერთ-ერთი მოდელი რომელიც ჯერ მსოფლიოში არ არის ამასთან ერთად მას შეუძლია უკან თავისთვისაც გამოიმუშაოს ეს კრიპტოვალუტა ანუ პროცენტი დაიტოვოს თუ როგორ კი ბატონო ეს ალგორითმი აკეთებს ამას რომელიც სპეციალურად იქნება ოპტიმიზირებული ისე რომ პროექტი დაფინანსდება ასევე რაღაც პატარა პროცენტი იმ დაფინანსებიდან რაც მან გაიღო აი ამ თავისი სიძლიერე აი ამ პროექტისთვის უკან დაუბრუნდება რა თქმა უნდა ამჟამად პროტოტიპი მუშაობს როგორც მაშინ ისე ანუ CoinHive-ის JavaScript-ები გვაქვს ჩადებული ასე ვთქვათ ვებგვერდზე და ჩაშენებული და გამოიმუშავდება კრიპტოვალუტა Monero, რაც თავიდანვე ვთქვით რომ კვლევამ და შედეგებმა გვანახა რომ საკმაოდ არაეფექტური, ანუ პრაქტიკულად პროტოტიპის მეშვეობით
ფაქტიურად შეგვიძლია ვთქვათ, რომ ამ მოდელით პროექტები ალბათ ვერ დაფინანსდება. ეს პლანები თვითონ უბრალოდ არის ოპტიმიზირებული სხვა რაღაცებისთვის და არ არის ოპტიმიზირებული მაგალითად ჩვენი crowdfunding-ის პლატფორმისთვის. ანუ რასაც ჩვენ ვაკეთებთ პრინციპში თამამად შეგვიძლია ვთქვათ, რომ არავის აქამდე არასდროს სოფლიოში არ გაუკეთებია, შესაბამისად გვჭირდება კრიპტოვალუტა, რომელიც იქნება თავისი ბლოკჩეინით აუცილებლად მორგებული კონკრეტულად იმ საჭიროებებს, რომ პლატფორმა ანუ თქვენ საკუთარ კრიპტოვალუტას გამოიმუშავებთ. ერქმევა Fire, ცეცხლი. როდი შეძლებთ ამის? ამის, ანუ ზუსტად ეხლა ამ პროცესში ვართ, ეხლა ვართ ინვესტიციების მოზიდვის და საჭირო კონტაქტების მოზიდვის პროცესში, რომ გუნდი იყოს როგორც შეესაბამება, თქვა საერთაშორისო სტანდარტებს ისეთი, ну ეხლა რაც არის გუნდი უკვე ესეთია, თუმცა ჭირდება კიდევ დამატებით პროფესიონალები, ვინაიდან სამწუხაროდ გლობალურობა ჭირდება. ინვესტიცია soft cap-ი ასე ვთქვათ, რომელიც გვაქვს აღებული არის $10 მილიონი, hard cap-ი არის $30 მილიონი. და ხო რის თქმა მინდოდა რომ საქართველოში სამწუხაროდ ვერ მოვიძიეთ რესურსი რომელიცაც ექნებოდა საკმარისი ცოდნა და გამოცდილება იმის რა პროექტში ჩართულიყო თითოეულ ადამიანია ნამდვილად ვისაც შეუძლია რომ კონტრიბუცია ამაში გავიგო რატომღაც არ გამოვიდა რისკებიდან გამომდინარე ინჟინერი არ არის ბლოკჩეინს რომელსაც ჩვენ ვიყენებთ ეს არის ეთერიუმი რომელიც გაცილებით უფრო მარტივია და user friendly ასე რომ ვთქვათ ნებისმიერ დეველოპერს შეუძლია იქ რაღაცები გააკეთოს ასე ვთქვათ ეს არის აბსოლუტურად განყენებული ცალკე მდგომი ბლოკჩეინი რომელსაც აი ძალიან დიდი განვითარება არქიტექტურა ინჟინერია ეს შემდეგ ჭირდება და ამ რესურსის ძიების პროცესში ვართ ეხლა და გარდა ამისა კაპიტალის მოზიდვის რო შესაბამისად ხო ან მოლოდინები ყოველასი იყოს ანუ აქტიურად ახლა მუშაობთ იმაზე რომ აი ეს რესურსი მოიძიოთ კაპიტალი მოიზიდოთ აი თქვენი გასვლებით რა პერიოდი გექვთ და გლობალურობა ვთქვათ გამოა თუ არა იმის გარეშე აწეღამის საუბრით რომ საკუთარი ეს ვთქვათ კრიპტოვალუტა იყოს იქ შეშენებული საკუთარი კრიპტოვალუტის გარეშე ეს პლატფორმა ვერ შედგება რადგან ეს უნდა რეალურად იმაზე იქნება დაფუძნებული მაინინგზე იქნება უბრალოდ დაფუძნებული რომელიც ეს მონეტა იქნება ისე ოპტიმიზირებული რომ ჩვენი white paper-ში რაც გვიწერია ზუსტად ის შესრულდეს და ზუსტად ის ეკონომიკა თუ ეკოსისტემა იქ ისე შეიკრას რომ იმუშაოს მოკლედ ამ მოდელმა რადგან ეს ჩვენ ვაკეთებთ პირველი აქ გვჭირდება ძალიან ბევრი კვლევები და ძალიან ბევრი ტესტირება რასაც ძალიან ბევრი ადამიანური რესურსი ჭირდება რადგან ეს ინდუსტრია არის კიდევ ახალი ეს ბლოკჩეინ ინდუსტრია ამის მოძიება მით უმეტეს საქართველოში არის აი თქვენ ახსენეთ ბლოკჩეინ ინჟინერი არ ყავს საქართველოში ბლოკჩეინ არქიტექტორი აი ბევრია ასეთი სოფლიოში მით უმეტეს რომელსაც შეუძლია რომ კრიპტონოუდის იმ პროტოკოლის რომელზეც ჩვენ ვმუშაობთ იმაზე იმუშაოს სოფლიოში არის ძალიან შეზღუდული ამ ხუთი სოფლის არის ვინც არის უკვე ის უკვე დაკავებულია იმას უკვე ძალიან ბევრი საქმე აქვს და თუმცა არა ზუსტად დღეს მქონდა კომუნიკაცია ერთ-ერთ გერმანელი პროფესორია ეს ადამიანი რომელიც გავიცანეთ ჩვენი ვიზიტის დროს ბერლინში რომელიც დაინტერესებულია ამ პროექტთან და ეხლა მოლაპარაკების პროცესში ვართ რომ მოვიძიოთ ეს ადამიანი დიდი მადლობა წარმატებები დავით ბეკადალაკიშვილი და დავით სიმონიშვილი იყო ჩვენთან ერთად მადლობა მათ გადაცემაში მომბრძანებისთვის კიდევ ერთხელ უსურვებთ რა თქმა უნდა წარმატებებს და იმ გლობალურობას და იმ მასშტაბებს რომელიც მიღწევათ მათ სურთ კი ბატონო საქმის კურსი დღეს 15 საათზე ამით დასრულებული 22 საათს და 45 წუთი შეხვდებით ერთმანეთს დროებით მადლობა